ნიკა კაცია, აქტივისტი და სინდისის ყოფილი პატიმარია ჩვენთან ერთად. მოგესალმებით ნიკა, მადლობა მოგზაურობისთვის და მიხარია ყოველთვის თქვენთან შეხვედრა. ნიკა, პირველ რიგში მე მინდა რომ ერთი ახალი ინფორმაციით დავიწყო, ერთ-ერთი დაკავებული შესახებს ნანუკა ჟორჟოლიანმა დაწერა, რომ მან დაკარგა მხედველობა კოკაიაზე არის საუბარი, აი ბლაგვისაგნით ჰქონდა მას მიყენებული დაზიანება და ამის შემდეგ ერთ თვალში დაკარგა მხედველობა, მართლა ძალიან მძიმე ამბავია და ყველაფერი ყოველდღიურად, რასაც ბიძინა ივანიშვილის რეჟიმი აკეთებს, კიდევ და კიდევ უფრო მეტად გათვლილია იმაზე, რომ ხო უბრალოდ პროტესტი უნდა მოკვდეს, პროტესტი უნდა გაქრეს, აღარ დაინახონ ქართულმა ოცნებამ და ივანიშვილმა რუსთაველზე ეს ადამიანები და ამისთვის იღებ ყველა ამ კანონს. როგორ ფიქრობთ, რა უნდა დაუპირისპიროს პროტესტმა ივანიშვილის ამ ნაბიჯებს, ეს უკვე აღარ არის მცდელობები, უკვე კონკრეტულად იერიშზე წამოვიდა, ხო? იცი რა, ჯერ ძალიან ცუდია რომ ასეთ ფაქტები აი არ ვიცი, როდის იღებს ჯერ სათავეს და როგორ გრძელდება და კიდევ რას დაგვახვედრებენ, იმიტომ რომ აი არ ვიცი ხაზგასმით იმიტომ ვეხები აი განსაკუთრებით საპატიმროში განვითარებულ მოვლენებს, იმიტომ რომ აი ეს ფსიქოლოგიური წნეხი, ზეწოლა ადამიანების აი როგორ გითხრათ, ის რომ ჟურნალისტი ვარ უკვე ძალიან დიდი ხანია არ მახსოვს, ანუ ყოველ ნაბიჯზე აი მიწევს აი ამ ადამიანურ სენტიმენტებთან ჭიდილი, აი ამ ემოციებთან, სიმძიმესთან და მეც მაქვს ეს კითხვა და სულ ვამბობ რომ აი რა უნდა გავაკეთოთ, რა უნდა დავუპირისპიროთ, რა უნდა იყოს ჩვენგან პასუხი და ძალიან ცალსახა და ერთმნიშვნელოვანია და აი ამ შემთხვევაში თუ არ გავაბრაზებ და გავაღიზიანებ თანამებრძოლებს, პირდაპირ ვიტყვი რომ ბევრი რამე დაგვაგვიანდა, ბევრი რეაქცია, ბევრი პასუხი, იმიტომ რომ აი როგორ ვთქვა, არ შეიძლება ადამიანებს პატიობდეთ იმას, რომ ისინი ვინმეს შვილის, ვინმეს დედის, ვინმეს ძმის, ვინმეს მამის აი ასეთი ტრაგიკული ისტორიებით აი მანიპულირებენ პირდაპირ და ეს გარდა იმისა, რომ არის როგორ ვთქვა, ის ფსიქოლოგიური ზეწოლა პლუს რაღაცნაირად ძალიან ცუდი თამაში, აი ბინძური და ბოროტი თამაშია, იმიტომ რომ აი ნახეთ ამ ფორმით უნდათ რომ გაუტყდეთ, ანუ თქვენ რომ გაიგებთ რომ მე თვალი არ მაქვს, მე გაიგებთ რომ ვიღაცა სმენა არ აქვს, მე გაიგებთ რომ ვიღაცა ვერ დადის, ანუ ამ შემთხვევაში საერთოდ ის კი არა რომ ცხოვრების სურვილს დაგიკარგავთ, სახლიდან გამოსვლის სურვილი უნდა რომ დაგვიკარგოს ამ ადამიანმა და აქ პასუხი მაქვს ძალიან სალსახა, აი იმაზე პრინციპულები უნდა ვიყოთ ვიდრე ვართ კი არა, აი რომ არ დაგვსიზმრებია, რომ არ წარმოგვიდგენია და ალბათ არასდროს რომ არ ვიფიქრებდით, აი ასეთი პრინციპულები უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ პრინციპი არ არის უბრალო სიტყვა, რომელიც უბრალოდ სიტყვაა და მორჩა ამის მერე მოქმედება არ იქნება. აი მოქმედებაში, საუბარში, თანმიმდევრულ ნაბიჯებში უნდა იყოს გამოხატული ეს ჩვენი პრინციპი და აი როგორ გითხრათ, ჩემთვის საზრუნავი არ არსებობს, აი საერთოდ არ ვფიქრობ როგორ გამოვიყურები რა უნდა მექანიკურად რა თქმა უნდა ვიცი რომ უნდა მოწესრიგდე, მაგრამ ჩემი მთავარი საზრუნავი არის ის, რომ აი ეს ბოროტება, რომელიც გრძელდება, თან აი საერთოდ სქესის, ასაკის ყველაფრის განურჩევლად ყველა ადამიანამდე, ყველა ოჯახამდე მივიდა და დღეს როცა მე აქ ვზივარ და უამრავი ადამიანი საპატიმროშია და 60-ზე მეტი თუ იყო, ახლა 100-ზე მეტია და ყველას რა თქმა უნდა გულწრფელი მოკითხვა, სიყვარული და პატივისცემა და ცოტაც გაუძელით, ბიჭებო და გოგოებო, კაცებო და ქალებო, როგორ გითხრათ, არ მაქვს იმის დრო რომ რაღაცა იქ ვიკეკლუცო და რაღაც არარსებულ და წარმოუდგენელ თემებზე გავაკეთო აქცენტი, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ რომ თუ ჩვენ აი ამ პრინციპს საკუთარ თავში ვეშაპს არ ვამბობ და არც ურჩხულს, ანუ ჩვენ არ გაგვიკეთებია, არასდროს არ მოგვინდომებია რომ ჩვენი სახის იერსახე აი ასეთი ბოროტი ყოფილიყო ან არა ადამიანი. უბრალოდ მე ვამბობ რომ პასუხი აქვს ყველაფერს. მით უფრო როცა ტრადიციებზე ლაპარაკობს ყველაზე არატრადიციული გუნდი, რომელიც რუსულია უპირველეს ყოვლისა და სხვა დანარჩენ სიღრმეში არ ჩავალ, აი ზუსტად იმ ქართული ტრადიციების მიხედვით დაუშვებელია ჩვენ ვიყოთ გულგრილები მაშინ, როდესაც ვიღაცის დედას შვილი მარტო წაართვეს კი არა, პლუს წაართვეს გადაადგილების საშუალება, იმიტომ რომ არ ვიცი, მოწამლეს თუ ჩაუყარეს თუ არ ვიცი როგორ და რა ფორმით, მაგრამ ასეთი ხო ბევრია. ამიტომ ვფიქრობ, რომ აი ჩვენი თანმიმდევრულობა, ჩვენი სიჯიუტე, ჩვენი სიმტკიცე, ბრაზიც მათ შორის, ბრაზი არ არის ცუდი ემოცია, როცა ამდენი ნეგატივი გროვდება, იმან უნდა ამოხეთქოს სადღაც, უნდა ამოიფრქვეს ეს ვულკანები, სხვანაირად წარმოუდგენელია, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, პირველი სტუმრობისასაც ვთქვი და დავეთანხმეთ ერთმანეთს როგორც კოლეგებიც, ეს აღარ არის ვინმეს პირადი ბრძოლა, ეს არ არის ვინმეს პირადი კომფორტის რაღაც შემოსაზღვრული პატარა სივრცე, სადაც ჩვენ უბრალოდ უნდა იყო კარგად და მორჩანო. დღეს სრულიად არის წაშლილი ზღვარი და ვიყავი ზაფხულის ღამის სიზმარის პრემიერაზე და იქ უამრავ მსახიობს ველაპარაკე და კი ბატონო და რატო უსვამ ხას რომ აი იქ ვამბობდით რომ თუ კი რა მოხდა ახლა კარგი მოხდა ის რომ საერთოდ არის წაშლილი ზღვარი იმასთან დაკავშირებით აუშვეთ ჩვენ ერთმანეთის ნაცსავები ვართ, კოლეგები ვართ, მეზობლები ვართ თუ არ ვართ, იმიტომ რომ ხო აღმოაჩინეთ ერთმანეთი ეს ხო საკმარისია უბრალოდ ცუდად ნუ რავი ნუ გამიგებს ვერავის
ხომის ვეღარ ვაპატიებ და ვერ დავუქნებ თავს იმასთან დაკავშირებით, რომ აი იცით რა, მე ჩემი თავი სადამოწურე შენი თავი. ქვეყანა ისევ გადასარჩენი, ანუ ხვალ შეიძლება შენს ქვეყანას უბრალოდ აი ააბრა ჩამოკიდონ და ეწეროს რუსი. აი ნიკა, მოდით ამაზე ღიად ვილაპარაკოთ რა, იმიტომ რომ ხა 300 დღეზე მეტი გავიდა და ალბათ ისიც ძალიან ბუნებრივია, თუ რომელიმე ადამიანი იღლება, მას ჭირდება რაღაც ტიპის დასვენება, შეიძლება რამდენიმე დღე მერე ისე უკან დაბრუნდნენ. არიან ადამიანები, ვინც საკუთარ თავს უბრალოდ უფლებას არ აძლევს, რომ დაღლამოერიოს და მიუხედავად იმისა, რომ ურთულესია, მაინც გადიან და დგანან და თქვენც ხართ მათ შორის იმ მონაკვეთის გარდა, როცა იყავით ციხეში, ამის მერე სულ მართლა აქციებზე ხართ და ბევრია ასე, მაგრამ აი თითქოს რაღაც ყველა ამბობს, რომ კი, აი ყველა ადამიანს ეხება, ეს ბევრ ადამიანს ესმის. ბევრი ადამიანი გაბრაზებულია, ბევრ ადამიანში არის პროტესტის გრძნობა, მაგრამ აი რატომ არ დგანან ეს ადამიანები თქვენი აზრით? შევეხოთ, მეც მიყვარს ღიად საუბარი, იმასთან ერთად, რომ აი ახლა ასეთი ფორმულებით ჩამოვაყალიბე საკუთარი აზრი, რომ აი ვერ ვაპატიებ. აქვე არის ის მეორე მოსაზრებაც, რომ ყველაფერი მესმის. მე ჯერ კიდევ პატიმრობის, ტყვეობის უფრო სწორად, ტყვეობის პერიოდშიც წერილებს როცა ვწერდი, წერილებში მქონდა ასეთი პასაჟები, რომ გეცეკვებათ, იცეკვეთ, გესეირნებათ, ისე, რაც გინდათ აკეთეთ. ოღონდ ისე ნუ გავაკეთებთ ამ ყველაფერს, რომ თავარი დაგვრჩეს გვერდზე. იმიტომ რომ ვიღაცას ჭირდება, არ ვიცი, აი ხედით ტკბობა იმისთვის, რომ აივსოს ახალი ენერგიით და შეივსოს ეს თავისი სულიერი სამყარო. ნუ პრემიერები არ გვაქვს და სულწუწუნებთ და არ ვიცი, ამდენი ხნის მერე გუშინ იყო პირველი და გუშინ წინ და აი რატო ვამბობ, იცით, რომ ესეც მესმის რომ დავუშვათ ყველას არ აქვს ჩემ აი რა არ მიყვარს საკუთარი ისტორიით манипуლირება, მაგრამ აი რა უნდა ვთქვა, რომ აი მე იცით ტყვე ვიყავი და მოდით ახლა მე დავუშვი, არ გამოდის ასე. არ გამოდის, იმიტომ რომ მე თუ არ დავდექი, მე შეიძლება მომძებნო სადღაც თვალებით, რომ აი სად არის ის ბიჭი რომ გამოვიდა გუში, ნაცნობმა, უცნობმა, მეგობარმა, არა მეგობარმა, ყველამ. ამიტომ კი ბატონო, მე მივცემ ამის მაგალითს, არ მაქვს არანაირი პრობლემა და კიდევ კარგი რომ ხასიათი მეხმარება, რომ აი ამ ბრძოლას, წამებასთან გათანაბრებულ მოპყრობას ყველაფერს გავუმკლავდე. და კი ბატონო ვიყო მაგალითი, მაგრამ აქვე მაქვს აი არ ვიცი მომართონ, თხოვონ, თუნდაც დამისვან კითხვა, როგორ გადავლახე, რა ფსიქოლოგიური რაღაცა ფაზები გავიარე, საიმისოთ რომ კიდევ უფრო ძლიერი გამხდარიყავ, იმიტომ რომ ყველაზე მეტად რაც მაშინებს და აი როცა ასეთი კრიტიკული ვარ, გულისხმობ იმას, რომ აი ვერ ვაპატიებ თუ ვამბობ, რა თქმა უნდა. ხო, არა, რასაკვირველია მესმის, ხო. ერთადერთი მაქვს ის მომენტი, რომ ვნერვიულობ დროზე, იმიტომ რომ ეს დრო ძალიან გვაგზავნებს, ძალიან გვიშავებს და რა თქმა უნდა უშავებს ყველა იმ ადამიანს, ვინც საქართველოში იმყოფება, იმიტომ რომ ნახეთ ყველაზე მეტად რაც მაყენებს ტკივილს არის ის, რომ ბევრი ადამიანი მივიდა, ვიცი ზუსტად, აი სახელებით, გვარებით, სართულებით, კორპუსებით, ვინ სად როგორ ფიქრობს და ბრაზი აი 4 ჯერ კი არა, 400 ჯერ უფრო მეტია, უბრალოდ ამ ბრაზთან ერთად უკვე ხშირად მესმის ფრაზა, რომ აი ნუ ალბათ ხო მაშინ მეც აი არ მიფიქრია, მაგრამ უკვე ვფიქრობ, რომ შეიძლება წავიდე და რომ წავიდეს ასე ყველა, მე რა უნდა ვქნათ და ამიტომ ამბობ, რომ ისევ თუ გჭირდება ერთ. ხო, ანუ აი ხო, აი ეგ არის და ერთმანეთის განახვაც ჭირდება ხოლმე და რაღაცნაირად ხო, აი რაღაც აი განწყობის შეშველებაც ჭირდება ხოლმე, იმიტომ რომ ყველას გვაქვს ეს მომენტები, ყველა რაღაცა უდიდესი სტრესის ქვეშ ვართ, ხო, ნიკა, აი აბსოლუტურად რამდენი ადამიანი და რამდენი ხანია პროფესიის მიუხედავად, მაგრამ აი მე მაგალითად როცა მაქვს ხოლმე ესეთი მომენტები, რომ აი რა მოგეძალება არის, ეხა ეს აბსოლუტურად ბუნებრივია, მაგრამ სულ ფიქრობ, რომ ადამიანები ეხლა ხო არა, აი მე მქონია ნამდვილად, მაგრამ სულ მახსენდება, რომ ახლა უკვე 100-ზე მეტი ადამიანი არის ციხეში და რომ ამ ადამიანების წინაშე ჩვენ გვაქვს ელემენტარულად მართლა პასუხისმგებლობა, რომ ეს ხალხი იქ არ უნდა დარჩეს უდანაშაულო ადამიანები. მე არ ვარ მშობელი, შენ ხარ მშობელი. მე აღარ მჭირდება საკუთარი პირადი ისტორია იმისთვის, რომ აი არ ვიცი რომ ხედავ იქ არ ვიცი ვიღაცის დედა რო დგას. ზუსტად. ხვდები რომ მის უკან არის ოჯახი, მთელი ეს ტვირთი. აი ეს ყოველდღიური რუტინა რაც ახლავს ზოგადად ხო ოჯახს და თან საუბარია ზოგი პირადად ვიცი მრავალშვილიანი დედა და ესე უდრეკად, ჯიუტად, ოღონდ როგორ დგას, იცი რომ აი სანამ და ვიდრე არ ჩამოვიდეს პოლიციელი, სანამ ვიდრე არ გაიხსნა, ანუ არ მიდის, აი მოდის და დგას ბოლომდე. მაშინ როცა მიშვილს შესაძლოა არ ვიცი, მოსამზადებელი აქვს
კი, ნამდვილად, უამრავი საქმე აქვს ამ ადამიანებს, ეს არ არის მართლა ეხლა რო ხო? თვალწინ რო ვითარდება მოვლენები, მე პირდაპირ ვამბობ, რომ მირჩევნია რომ ახლა ვიყო მომართული იმაზე, რომ აი ეს ქალი, ის მამა ვიღაცის ძმა არ დავტოვო მარტო და მეც ახლა უკაცრავად ჩემი ოჯახი ამდენ მელოდა, მაგრამ მირჩევნია რომ ვიკონტაქტო ჩემი ოჯახის წევრებთან ისევ რუსთაველზე, იმიტომ რომ აი ეს მთავარი არ უნდა დავკარგოთ და მთავარს რო არ დავკარგავთ, თქვი კიდეც ხუმრობით, იუმორით, წინასწარმობის დროს, რომ რა ვიცი, მე ერთად ჩავცვიდეთ მე დეპრესიაში, წავიდეთ ზოგი დღეში, ზოგი ზღვაზე, წამოწვეთ ნაპირთან, გავუზიაროთ და არ ვიცი, დავატრენინგებთ, ქოუჩებიც ვიქნებთ. ხო, მე ყველაფერი კარგად რო დამთავრდება. ყველაფერი დამთავრდება კარგად, მე ჩავცვიდეთ დეპრესიაში. თანამებრძოლებზე სრულად არის გამოწვეული აი ეს ჩემი რაღაცა ისეთი ზომიერი აბსოლუტურად ბრაზი. ბრაზია ალბათ, აი როგორ ოჯახის წევრს რო უსაყვედურებ და რაღაცას ეტყვი, ალბათ ასეთია ეს ჩემი პოზიცია, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, აი მართლა ვამბობ, რომ ყველაფერი მოხდა დაწყებული ჩვეულებრივი, აი საერთოდ რო პროფესია არ აქვს ისეთი ადამიანებით დაწყებული, დასრულებული ჟურნალისტებით, ანუ პირდაპირ ეთერში ვუყურეთ სისხლიან ღამეს კი არა, ღამეს კი, სერიებად და ჩვეულებრივ სერიალი იყო აი ამ სისხლიანი კადრების და ამ ყველაფრის მე კიდევ ერთხელ ვამბობ, თუ ვინმეს უნდა რომ ბოლო აკორდათ სახლის კართან აი ამოგვივსონ გისოსებით და საერთოდ არ მოგცენ აი როგორც ციხეში იყო მზეს რო ვერ ხედავდა ფას რო ვერ ხედავდა თუ ასე უნდათ რომ გააკეთონ რომ პირდაპირ ფანჯარაზე ქონდეს გისოსები და შემოგვაწოდონ იქიდან საჭმელი ეს არის ალბათ ბოლო აკორდი რომ სახლი გვიქციონ საკნად ხო მაგასაც აპირებს ეხლა მაგასაც აპირებს ეს ყველა ის ნაბიჯი ემსახურება ამას და ბოლოს ნიკა როგორ ფიქრობთ თქვენ აი მაგალითად იგივე 26-ის აქცია ან ასეთი დიდი აქციები რამდენად ახდენს ზეგავლენას თუნდაც აი ამ ადამიანებზე, ვისაც შეიძლება რაღაცის პერიოდი კონდეს, როდესაც თარიღი მე მგონი. ხო და რამდენად მნიშვნელოვანია თვითონ პროცესში ეს ყველაფერი. გავლენას ადამიანებზე და უდიდესი მნიშვნელობის არის და უმნიშვნელოვანესიც და რატომ აი მაშინ როდესაც თუნდაც საქართველოში დიდი ხანი აღარ არის ის დრო, როცა ტელევიზორს უბრალოდ ჩართავ და მე აკვირდები რა ხდება და უშუალოდ რა მოხდა და საინფორმაციოს უყურებ ან გადაცემას და ასე და ასე შემდეგ სხვადასხვა ეთერს. ან მიზანმიმართულად რო თავ ადამიანი რომ უკვე იცი რომ რაღაც უნდა დაანონსდეს და უშუალოდ რაღაც კიდევ ერთი შეკრების რაღაც ახალი თარიღი ეს უკვე იმას ნიშნავს რომ ადამიანი სწორად აზროვნებს ცოტა ხუმრობით ვეტყვი ადამიანებს ჯერ კიდევ მთელ საქართველოს ვერ ჩავეხუტე და მე ყოველდღე რუსთაველზე ვარ და გელოდებით და პირობა უნდა შევასრულო ყველას უნდა ჩაგეხუტოთ ამიტომ მეც ნუ დამტოვებთ მარტო იმიტომ რომ მეც ეს მოლოდინი მაქვს რომ აი ეს ადამიანებიც ხართ რომ ჩემ გარეშე იდექით და მქონდა ეს მოთხოვნილება რომ მეც იქ მდგარიყავი და თქვენთვის გამემაგრებინა ზურგი და რაღაცნაირად აი არ ვიცი ზოგს პირდაპირ ესე მოვსულიყავი და მე თქვა გამარჯობა მეც მაქვს ახლა ამის მოთხოვნილება რომ იქ ბევრი ადამიანი რომელიც ვდგავართ რუსთაველზე არ დავრჩეთ მარტო ოღონდ არ დავრჩეთ მარტო ჩვენ კი არა კონკრეტულად მე ნიკუშა კაცი არ დავრჩე მარტო არა აი ერთმანეთი არ დავტოვოთ მარტო და სოლიდარობის იმ ხელა მაგალითები გვაქვს დადებული აი როგორც ისტორია და როგორც ეპიზოდი ამ ისტორიის რომ მე ვფიქრობ რომ ყველაზე კარგად ვიცით რაც შეეხება დღეს უნდა ვიყოთ მართლა ძალიან ბევრი არა იმიტომ რომ რაღაცა 26-ის გარდა სხვა მნიშვნელოვანი თარიღი არ არის იმიტომ რომ კიდევ ერთხელ დავინახოთ ერთმანეთი ანუ მუხტ საიდან აიღებ სახლში ჯდომით ტელევიზორთან და სოციალურ ქსელის სკროლვით გაჯეტთან ვერ აიღებ ამ მუხტს ადამიანებთან შეხვედრა გარდა იმისა რომ რაღაცნაირად აზრებსაც უზიარებთ ერთმანეთს ყველაზე მეტად იქ იგრძნობა ეს მუხტი დედაქალაქის მთავარ მოედანზე სადაც აი იქამდე ცოტა დარჩენილი რომ გამოსვლა აგვიკრძალონ და ყველაფერს აკეთებენ და მოკლედ ვიტყვი ძალიან აი რუსული კანონი რო ითითხნებოდა მაშინ და მე რო ვითომ გააბრუნეს და მე რო შემოაბრუნეს იყო ადამიანთა ჯგუფი მე და ნანკა კალტოშვილი ვსაუბრობდით გუშინ ვიხსენებდი თუ გუშინ წინ აი ამ ეპიზოდს როცა ეს კონკრეტული მუხლი ამოვიღეთ რითაც ძალიან ბევრი ადამიანის აი პირად ცხოვრებაში შეძრომა უნდათ და ამის ბერკეტებს რა თქმა უნდა წინასწარ იმყარებდნენ აი იმ პერიოდიდან იყვნენ ადამიანები რომლებსაც არ ჯეროდათ რომ აი ეს მოხდებოდა ადამიანებო ფეხ და ფეხ ნაბიჯ ზუსტად გააკეთა ის რუსულმა ოცნებამ, რასაც თქვენ ერთი პერიოდი ვერც წარმოიდგენდით და ზუსტად ამიტომ მინდა გითხრათ, რომ ეს ქვეყანა არ არის არც მონების მბრძანებლის და თავისთავად არც მონების, არის თავისუფალი სიყვარულით სავსე კეთილი ადამიანების და თავისთავად ამ ქვეყნის მომავალიც უნდა იყოს ასეთი. აი ზუსტად აი ამ სიტყვების შესაფერისი, აი სიკეთეს და ბედნიერებას რო ვახსენებ, ზუსტად მახსენდება ყველა ის თანამებრძოლი, ვისაც ერთი წუთი მაინც გაუტარებია რუსთაველზე. ამიტომ ეს რომ არ დავკარგოთ და არ დავუკარგოთ ერთმანეთს ამაგი 26 იქნება 15 იქნება 17 თუ 21 უნდა ვიყოთ ერთად. სხვა გზას და ხსნას მე ვერ ვხედავ.